ჯანდაცვის სამინისტროს დაფინანსება ეზრდება იუსტიციას უმცირდება. საპარლამენტო კომიტეტები 2014 წლის ბიუჯეტის პროექტს განიხილავენ. 2014 წლის საბიუჯეტო პროექტი ჯანდაცვის სამინისტროს დაფინანსება არსებულთან შედარებით 355 მილიონი ლარით იზრდება და 2 მილიარდ 700 მილიონი ლარი ხდება. ეს კი მთლიანი საბიუჯეტო ხარჯების 30% შეადგენს. იუსტიციის სამინისტროს დაფინანსების შემცირება კი როგორც განმარტავენ ახალი იუსტიციის სახლების მშენებლობაზე უარის თქმით არის განპირობებული. მომავალი წლისთვის იუსტიციის სამინისტროს დაფინანსება წლევანდელთან შედარებით 31.4 მილიონი ლარით იკლებს. გაზრდილია დაფინანსება შემდეგი სამინისტროების და შემდეგი მიმართულების, რაც არის ჯანდაცვის სამინისტრო, ახლობდა 2 მილიარდ 700 მილიონამდე იზრდება ფლენ დაფინანსება, რაც ფლენ სახელმწიფო ბიუჯეტის 30% შეადგენს. ეს არის სოფლის მეურნეობის სამინისტრო 280 მილიონ ლარამდე. არის მათი 2014 წლის ასიგნება და ანვიზდება მიმდინარე წელთან შედარებით 59 მილიონ ლარით. ეს არის განათლების სამინისტრო, რომლის დაფინანსებაც იზრდება 64 მილიონი ლარით და ძირითადად მოხმარდება სკოლების რეაბილიტაციას, სასწავლო პროგრამების ხარისხის გაუმჯობესებას. ბიუჯეტში ყველაზე მნიშვნელოვანი რაც არის, მაქსიმალურად მიმართულია სოციალური პროექტებისკენ და იზრდება სხვადასხვა მიმართულები დაფინანსება, როგორც განათლების კუთხით, ასევე სოციალური დაცვის კუთხით, ბევრი პარამეტრი გაიზრდება, რაც უქმნის შესაძლებლობას, რომ კიდევ უფრო მეტი თანხა დაიხარჯოს სოციალურ პროექტებზე.